ყოვლა დიდებულო დედაო ქრისტეს ღმრთისა ჩვენისა, სიკეთეთა მომადლებისაო. მოწყალებითა შენითა დაიცევ ყოველი სოფელი, სიბრძნე და გონიერებაი მოგვანიჭე ჩვენ, მონათა შენთა. განანათლენ სულნი ჩვენი ნათლითა ძისა შენისათა. ხოლოო ყოვლად საგალობელო სერაფიმთა და ქერუბიმთა მიერ განდიდებულო. ვითარცა გონებისა ჩვენისა განმანათლებელსა გაქებთ შენ, ყოვლად წმინდაო დედაო ღმრთისა მიერ გუამოვანისა გონებისაო, რომელსა უპყრიეს ყოველი სოფელი, მშვენიერებაო ხილულისა და უხილავისა ქვეყნისაო. სიცოცხლის სხივთა მიერ ჩვენო განმაცისკროვანებელო. უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო, რომელი დაემკვიდრე გულთა შინა 12 მოციქულთასა, განწმენდილთა მადლითა ყოვლადწმინდისა სულისა შენისა, გარდამოსრულისა სახითა ცეცხლისა ენათაითა და ბაგენი მათნი აღახუენ და იწყეს მათცა სიტყვად უცხოთა ენათა. შენ უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო, გარდამოუვლინე სული შენი წმინდა იყარ მასა ამას და დაჰნერგე გულისყურსა შინა მისსა საღამთონი წერილნი, რომელნი ყოვლადწმინდამან ხელმან შენმან ჯჯulis მდებელსა მოსეს ფიცარსა ზედა დაუწერნა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. პირისა შენისა მადლი ვითარცა ოქროი გამოგვწყინდა და სოფელი განანათლა. უპოვარებისა საუნჯენი სოფელსა შინა განამრავლა და სიმაღლეი სიმდაბლისა გვიჩვენა ჩვენ, არამედ ვითარცა იგი სიტყვათა შენითა განვსწავლენ. ეგრეთვე სიტყვასა ქრისტესა ღმერთსა ევედრე მამაო იოანეო ქროპირო შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. ზეცით მოიღე საღმრთოი მადლი და ბაგითა შენითა ყოველთა ასწავე თაყვანისცემაი სამებისა მხოლო საღმრთისა იოანეო ქროპირო ყოვლად სანატრელო ღირსო, ღირსად გაქებთ შენ, რამე თუ ხარ მოძღვარი ვითარცა საღმრთოდ გამოჩინებული. მართლმადიდებლობისა მოძღვარებანი რა დანერგენ, ბოროტად მადიდებელისა ეკალნი აღმოსჭრენ და აღაღორძინე თესლი სარწმუნოებისა წვიმისა სულისა წმინდისათა ღირსო. ამისთვის გიგალობთ შენ ათანასე. სათნოებითა ვითარცა მზისა შარა ვანდედითა განანათლენ ურწმუნონი ბრძენნი და ვითარცა ყოვლად ბრწყინვალებან მთოვარემან ბნელსა შინა მავალთაგან ურწმუნოებისა ბნელი განსდევნე და დედოფალი მორწმუნე ჰყავ და ზოგად ამხილე მძლავრსა ღვთისმწოდებულო ზალო ნეტარო ეკატერინე და სიხარულით შევედრეთ ზეცისა სასძლოსა ყოვლად მშვენიერსა სიძისა შენისა მიმართ ქრისტესა და მის მიერ სამეფო გვირგვინი გვირგვინოსან იქმენ და ანგელოზთა თანა მდგომარე ხარ. ევედრე მას ჩვენ ყოველთათვის, რომელნი აღვასრულებთ ყოვლად პატიოსანსა სახსენებელსა შენსა. მწყობრნი პატიოსანი ღმრთისა მიერ მარტვილთმოყვარენო, აც დაადგენინეთ ყოვლად ბრძნისა ეკატერინესა, რამე თუ მან სტადიონსა შინა ქრისტე ქადაგა და გუელი დასძრგუნა, რიტორთა მეცნიერებისა განმნერწყუელმან. წმინდაო ეკატერინე ქალწულთმოწამეო ზალო ქრისტესო, გევედრებით შენ ვითარმედ ვითარცა იგი განაქიქენ საცდურნი მტანჯველისანი სიბრძნითა შენითა და სძლეერ გასისთა მათ რიტორთა, რომელთაცა ასუ ზეცისა მოძღვარებაი და სწავლათა შენთა ძლით შეჰრთენ იგინი ნათელსა მას ჭეშმარიტისა სარწმუნოებისასა, ეგრეთვე აცცა მადლითა რით რჩეულთა, რომელნი იგი სიძისაგან შენისა ტკბილისა იესუისა გამომთხოველ იქმენ მისგან ჩვენ უღირსთათვის საღმრთოისა სიბრძნისა, რომლისა მიერ განმნერღუელ ყოველთა მზაკუარებათა მტანჯველისა მის ჯოჯოხეთისანი და მომძულებელნი სოფლისა და ხორციელთა მათ საცდურთანი, ღირსად ვიჩინნეთ საღმრთოსა დიდებისა და ვიქმნეთ ჭურჭელ პატიოსან, განსავრცომელად ჩვენისა მართლმადიდებელისა სარწმუნოებისა და შენთანა კარავსა მას შინა ზეცისასა ვაქებდეთ და ვადიდებდეთ უფალსა და მეუფესა ჩვენსა იესო ქრისტესა, თანა მამით და სულით წმინდითურთ, უკუნითი უკუნისამდე. ამინ.. მდიდარიან სარწმუნოებისა საკვირველებანი, რამეთუ ალსამა შინა ცეცხლისასა, ვითარცა წყალსა განსუანებისასა წმინდანი სამნი ყრმანი იხარებდეს და წინასწარმეტყველნი დანიილ ლომთა მწყსად, ვითარცა ცხოვართა გამოსჩნდა, მათითა მეოხებითა ქრისტე ღმერთო აცხოვნენ სულნი ჩვენნი. ხელთა მიერ დაწერილსა ხატსა არა მსახურეთ, არამედ გამოუსახველითა მით არსებითა შეიჭურენით. სამგზის სანატრელნო, ბრძმეცამა შინა ცეცხლისასა იდიდენით და შორის სახმილსა ალისა აღზნებულისასა ხადოდით ღმერთსა, ისწრაფე მოწყალე და მსწრაფლ შეგვეწიენ შეწევნა ჩვენდა სახიერ და რამეთუ ყოვლისავე ძალგიც რაოდენიცა გენებოს. რომელი იყავს სათნოებათა მოღუაწე, ვითარცა ჭეშმარიტი მხედარი ქრისტეს ღმერთისა, ნებათა ზედა ძლიერად იღუაწიდი ჟამიერსა ცხოვრებასა შინა, გალობისა, მღვიძარებისა და მარხვისა სახე ექმენ შენთა მოწაფეთა. ამისთვისა დაიმკვიდრა შენ შორის წმინდამან სულმან, რომლისა მოქმედებითა ბრწყინვალედ შემკურხარ, არამედ ვითარცა გაქვს უსკადნიერებაი წინაშე წმინდისა სამებისა, მოიხსენე სამწყსოი, რომელს შეკრიბე, ბრძენო და ნუ დაივიწყებ რამეთუ აღქმულ ყავს შენ, გარდა მოხილვაი შვილთა ზედა შენთა წმინდაო სერგი, ღირსო მამაო ჩვენო. ქრისტეს მიერისა უპოვარებისა შემყვარებელი აცუქ დავითა ტრაპეზითა დასთქმები, რომელმან უგუნურებისა ზნეობითა ამხილე უგუნურებაი სოფლისა, სიმდაბლითა ჯუარისათა ძალი ღმრთისა შეიწყნარე, ამისთვისთა ნიჭი სასწაულმოქმედი შემწევნელობისა მოიხვეჭე ნეტარო ქსენია. ევედრე ქრისტესა ღმერთსა, რაითა სინანულისა ძლით გვიხსნან ჩვენ ყოვლისაგან ბოროტისა. დღეს მწყემსი კრონშტადტისა წარდგომილარს წინაშე ღმრთისა საყდრისა და ყოველთა მორწმუნეთათვის გულს მოდგინეთ ევედრების ქრისტესა მწყემს მთავარსა, მომცემელსა აღდგომისასა. აღვაშენო ეკლესია ჩემი და ბრჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მას. ზეცისა მხედრობათა მთავარანგელოზო ურიელ გევედრებით უღირსნი ესე. რაითა მეოხებითა შენითა შეგვზღუდე ჩვენ საფარველითა ფრთეთა შენთათა და უხორცოსა მის დიდებისა შენისა მიერ დაცულნი შეგივრდებით და ხელ აპყრობილ გიღაღადებთ. ღელვათა და განსაცდელთაგან გვიხსენ ჩვენ, დიდო მთავარო ზეცისა ძალთაო.